ოპტიმისტი ვარ, მაგრამ კმაყოფილი არა. ამ ფრაზით დაიწყო და დაასრულა პარლამენტის თავმჯდომარემ ჭიათურაში შეხვედრა. დავით ბაქრაძე მაღაროში დასაქმებულებს შეხვდა. ჯორჯიან მანგანეზის შენობაში გამართულ შეხვედრას კომპანიის 50-მდე თანამშრომელი დაესწრო. სპიკერი ადგილობრივებს უახლოესი 3-4 წლის განმავლობაში დასაქმების, ჯანდაცვის, დაზღვევისა და სოფლის მეურნეობის სფეროებში არსებული პრობლემების მოგვარებას დაჰპირდა. თუმცა შეხვედრის რამდენიმე მონაწილემ იქვე თქვა, რომ დაპირებებს არ ენდობა. ამ საწარმოში დასაქმებულია 3700 ადამიანი, ამიტომ ის მუშაობას აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა მთლიანად ჭიათურის რაიონისთვის და მთელი საქართველოსთვისაც. და ჩვენი ამოცანაა საქართველოში იყოს რაც შეიძლება მეტი წარმატებული წარმოება, იყოს დასაქმებული მეტი ადამიანი. წლებია უყურებთ, არაფერი არ იცვლება. უარესი და უარესი არის ყოველდღიურად. არის უმუშევრობა და რა ვიცი, შიმშილის ზღარზე ვართ მისული, რასაც ქვია. რა ვარ საქამდე გააკეთა, ისე გააკეთებს ალწისაც. ექანაკი არ ვიძომები ასვალზე, სახში ვიძომები ორჯოხიანი ხალი. მივდივარ სახში მშიერი.